ჩვენ გვინდა რომ შევკრათ ეს თემა, როგორია ურთიერთობა, როგორია აი ურთიერთობაში ის მთავარი დეტალები, რაც უნდა ვიცოდეთ და ამ ყველაფერზე სასაუბროთ ჩვენ მოვიწვიეთ კომუნიკაციების ექსპერტი, პოზიტიური ფსიქოკონსულტანტი მაკო ჯაუშვილი. მოგესალმებით. დიდი მშვიდობისა, დიდი მადლობა მობრძანებისათვის. ძალიან საინტერესო და ლამაზი სტუდია გაქვთ. კომფორტულია, რაც თქმა უნდა. კომფორტულია და კარგ განწყობას ქმნის. ჩვენ ეს ფენშუის მიხედვით ავაწყოთ. ეტყობა. არა, მაგრამ მაინც. და მოკლედ ეს კომფორტი ალბათ ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანია და სწორედ თავარი სასაუბრო თემაც ჩვენი ეს იქნება და ალბათ თქვენზე უკეთ. ი ბატონო, პირველ რიგში ალბათ მაინც კომფორტსაც ქმნის განწყობა და მოდით განწყობაზე ვისაუბროთ და ეს არის განწყობას რა ქმნის, მოდით ასე გავშალოთ თემა. განმარტებას გავაკეთებ თქვენი ნებართვით, რომ განწყობა ეს არის შინაგანი მზაობა კონკრეტული ქმედებისთვის და ამ განაპირობებს ჩვენი გარკვეული უნარები, ჩვენი ესე ვთქვათ ძალების მობილიზება და ფსიქიკური გადაწყობა იმისთვის, რომ შევასრულოთ კონკრეტული ქმედება. ხა რატო აღნიშნა, რომ ძალიან სასიამოვნო გარემო გაქვთ? თქო, სასიამოვნო გარემო ერთ-ერთი ფაქტორი არის იმისთვის, რომ ჩვენ შეგვიქნას კარგი განწყობა. სასიამოვნო ადამიანები? სასიამოვნო ადამიანები. მადლობთ, მადლობთ. დიახ. და ხა თვითონ ფაქტორები რა არის, რისგან შედგება თვითონ ეს? ეს არის ჩვენი სუბიექტური ფაქტორი, ანუ როგორ აღვიქვამთ ჩვენ ამ გარემოს, ობიექტური, ანუ ის ორგანიზაციული სიტუაციური დამოკიდებულება და ის სივრცე, სადაც ჩვენ ვიმყოფებით და ამას ემატება ფუნქციური შესაძლებლობები, ანუ ის უნარები, რომელიც ან გვაქვს, ან არ გვაქვს, და გამოვიმუშავოთ თუ არ გვაქვს, იმისთვის რომ განწყობა ყოველთვის იყოს სათანადო. და ალბათ კომფორტზე მეტად მე უფრო მომწონს, როცა ჩვენ ვამბობთ ხოლმე, რომ ჩვენ ვართ ჰარმონიაში. და როდესაც ჩვენ ჰარმონიაში ვართ ჩვენს თავთან, ძალიან გვიადვილდება მერე დამოკიდებულებები გარემოსთან და გარშემოსთან, ჩვენ როგორ დავამყარეთ. და ეს არის ერთგვარი ემოციური, ანუ თანაბარი ემოციური სიხშირის პოვნა. ამისი პოვნა რთული არ არის, თუ მუდმივად ვიმუშავებთ ჩვენ თავზე, იმიტომ რომ ადამიანი არის უნიკალური შესაძლებლობათა საბადო. ძალიან ბევრი შესაძლებლობები გვაქვს ჩვენ. რაღაცები გვახსოვს, რაღაცები ვიცით, რაღაცები არ ვიცით. ხა ფსიქოემოციურ დონეზე თუ გამოვიხილავთ, ადამიანების ორი კატეგორია არსებობს. ერთი ეს არის რეაქტიული ადამიანები, მეორე არის პროაქტიული ადამიანები. რეაქტიული ადამიანები ყოველთვის სხვაში ეძებენ მიზეს, ან ბრალეულობას, ან განწყობა მათგან უნდა გარედან უნდა მოუვიდეს. პროაქტიული ადამიანები პირიქით თვითონ არიან მიმართულების მიმცემი. ისინი თვითონ ქმნიან, თვითონ აძლევენ სტიმულს. ამიტომ განწყობისთვის სიტუაცია თუ შევხედავთ, ერთ-ერთი ეს არის, როცა იმპულსურად რაღაცას ვიღებთ, რაღაცა მოგვეწონა და თქვით. კი ბატონო, აი მოდით კონკრეტულად რო ვთქვათ, მაგალითად, ნუ ურთიერთობებს ხო გააჩნია, ხო? აი არის მეგობრული ურთიერთობები, სამსახურეობრივი და ასე შემდეგ. მე მაგალითად ვთქვათ, ჩვენ საუბრობთ, როცა თემას ვამზადებდით, მინდა რომ ყველას უყვარდე. ანუ იცით რა შეეს, ანუ გულისხმობ იმას, რომ შეიძლება არის ადამიანები, ვისაც ვერ უყვარან, ქონდა კონფლიქტი ან ასე შემდეგ, მაგრამ სურვილია ჩემი, ნუ ნიკოსი ამ შემთხვევაში ნათეს, რომ ყველას უყვარდა, როგორ ამბიციური, ადამიანური. როგორ შევქმნა ეს კეთილგანწყობა ჩემს მიმართ? ნახეთ, ის რომ ყველას გინდათ რომ უყვარდეთ, ეს არის კარგი სურვილი, მაგრამ მარტო მინდაზე არ არის დამოკიდებული, მაგრამ იმისთვის, რომ ყველას უყვარდეთ, თქვენ უნდა გასცეთ ეს სიყვარული. აი რა, როგორ უნდა გავხსნათ? რასაც გასცემთ, მე იმას გიბრუნებ სამყარო. პირველ რიგში თქვენი თავი უნდა შეიყვარო და მიმღებლობა უნდა ქონდეთ საკუთარი თავის, ისეთი როგორიც ხართ. და გარკვეულ ყოველი პრინციპები და ფასეულობები უნდა ქონდეთ თქვენ, თქვენი დამოკიდებულები და არ უნდა ეცადოთ, კი არ უნდა გაიპრანჭოთ და კი არ უნდა მოითხოვოთ, რომ ვიღაცას უყვარდეთ. ყოველთვის იყავით სიტუაციასთან ჰარმონიაშიც. და არ არის ხო სილაღე და შინაგანი ბედნიერება არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე ასე გეტყოდით რაღაცნაირად, ნახეთ, სიტუაციურად რატო ვახსენეთ, რომ სიტუაციურად ჩვენ ხანდახან შეიძლება რაღაცა მოგვეწონოს იმ წუთას, მაგრამ ეს იქნება იმპულსური განწყობა და დიდხანს არ გაგყვება. ძალიან მნიშვნელოვანია განწყობის მეორე კატეგორია, რომელიც გულისხმობს უფრო დისპოზიციურს, ანუ ჩვენ თვითონაც ანუ შევდივართ ამ სიტუაციაში, გავითავისებთ და ეს უკვე დროში გამძლეობას და გადობას განაპირობებს. მაგრამ აი მაგალითად სამსახურებრივი ურთიერთობები ვახსენე, როგორ უნდა გაკეთდეს? აი ეს ზღვა რომ იქ არ იყოს თქვა სუბორდინაციის დარღვა ან ფამილიარობა რაღაც და ასე შემდეგ. ამაგასაც განმარტავ. სამსახურებრივი თვითონ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მივაქციოთ ყურადღება სახელდებასაც, ანუ სამსახურებრივი უკვე განაპირობებს იმას, რომ იქ გარკვეული ურთიერთობები არის საქმიან დონეზე. თუმცა არის სამსახურები, სადაც საქმიან მეგობრული ურთიერთობა. ამას განსაზღვრავს ორგანიზაციული კულტურა. რა
სადაც ხარ და ამ კულტურას ქმნიან ადამიანები. თუ ჩვენ ვამბობთ რომ მეგობრული ურთიერთობა გვინათ, მეგობრებს რითი ვირჩევთ? მეგობრებს ჩვენ ვირჩევთ და მეგობრები ჩვენ გვენდობიან, იმიტომ რომ ფასეულობათა თანხვედრა არის, ღირებულებათა ერთობლიობა არის, ეთი რომ ერთმანეთს პატივისცემთ, ან ურთიერთ პატივისცემა არის. და თუ ამ მეგობრულობას შევიტანთ სამსახურებრივ ურთიერთობაში იმ დოზით, რომ არავის არაფერ ზედმეტად არ ვავალდებულებთ, უბრალოდ გვაქვს ურთიერთ გაგება, პატივისცემთ მის მოსაზრებას, შეიძლება განსხვავებული იყოს. პატივისცემთ მის დამოკიდებულებას საქმისადმი, მაგრამ ჩვენს დამოკიდებულებასაც ვამშხავნებთ. საერთოდ ქცევაში ძალიან მნიშვნელობა ენიჭება ჩვენს შეგრძნებების დონეზე, რას განვიცდით. და ზოგადად ემოციური ინტელექტიც რატო წამოიწია უკვე წინა პლანზე. ნახეთ, რასაც ჩვენ განვიცდით, რასაც ჩვენ შეგრძნებების დონეზე რა შინაგანი დამოკიდებულება რაც გვაქვს, ის გადის და ის უფრო მეტად განსაცვლელია. 80% არის ემოციები და 20% არის მეორე ლოგიკა. და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენს გულსა და გონებას შორის კავშირს. და თუ თქვენ ასე მიაქცევთ ყურადღებას თქვენს ურთიერთობას საქმიან დონეზე ოჯახის წევრებთან, ნებისმიერ სიტუაციაში არ აქვს მნიშვნელობა, რომ მიმღებლობა ქონდეთ ისეთი, რომ ის ასეთია, თქვენ ასეთი ხართ და მოძებნოთ საერთო სათხდება გადაკვეთა და კონფლიქტი მაშინ ნაკლები იქნება. ჩემ განგრძნობთ ამ ყველაფერს. მაგას მე რე ვიცი. ადამიანის აი ამ უნარს და ამ უნარის გამომუშავება შეუძლია, რომ თქვათ, არის შემთხვევები, როდესაც ხვდები სამსახურეობრივ კოლექტივში, სადაც ძალიან კეთილგანწყობილები არ ხვდებიან, ხო? მაგრამ რა დაგაკელით, დათია თქვი, რა დაგაკელით. ძალიან ცუდად განიცდის ადამიანების ნაწილი. აი ამ უნარის გამომუშავებას თუ შეუძლია შეცვალოს? რა თქმა უნდა. საერთოდ ყველა უნარი არის გამომუშავებადი, გაწვრთნადი, გავარჯიშებადი და ეს პროცესი არ ჩერდება არასოდეს, ანუ უწყვეტი არის. სამი მნიშვნელოვანი საყრდენი რაც გვჭირდება ჩვენ ცხოვრებაში, რაც ჩვენ როგორც პიროვნებებს თვითრეალიზებაშიც გვეხმარება და უკეთესი ცხოვრებისგან და ჩვენი მდგომარეობის გაუმჯობესებისგან წავიყვანს, ეს არის უწყვეტის და განვითარება. ეს არის პირადი პასუხისგებლობა, რომ ჩვენ ვიყოთ პასუხისგებელი იმ ყოველ ქმედებაზე, იმ გადაწყვეტილებაზე, რასაც ვაკეთებთ, რასაც ვამბობთ და ეს არის შინაგანი ბედნიერება. და შინაგან ბედნიერებას საფუძვლად უდევს კიდევ ორი ძალიან მნიშვნელოვანი კატეგორია. ეს არის სიკეთის ორი არა სამი კატეგორია უბრალოდ. სიკეთის გაღება, სიყვარულის ჩადება ამ საქმეში და მადლიერება, მადლიერების გამოხატვა. აი ამიტომ მე მადლიერება და გადაგიხადოთ.